კახი ჭალაძე ფეხბურთიდან მიდის. განცხადება ამის შესახებ საქართველოს ფეხბურთის ნაკრების ერთსტრაპიტანმა ფეისბუქის საკუთარი გვერდის საშუალებით გაავრცელა. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი და ემოციური დღეა ჩემთვის, რადგან უნდა განვაცხადო 18 წლიანი კარიერის შემდეგ პროფესიონალური ფეხბურთიდან წასვლის შესახებ. ნათქვამია განცხადებაში. საფეხბურთო კარიერა ჭალაძემ თბილისის დინამოში დაიწყო, საიდანაც კიევში გადავიდა, შემდეგ კი იტალიურ მილანს მიაშურა, რომლის რიგებშიც შთამბეჭდავი ტიტულების მოგება შეძლო. ქართველმა ფეხბურთელმა ორჯერ მოიგო ჩემპიონთა ლიგა როსონერისთან ერთად. დაეუფლა უეფას სუპერთას იტალიის ჩემპიონის და თასის მფლობელის წოდებას. გარდა ამისა 2007 წელს მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატის გამარჯვებულიც გახდა. საქართველოს ნაკრების ღირსება ჭალაძემ 83 შეხვედრაში დაიცვა.